მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ ვინც არ იცით, თუ შევდივართ შოპში და გვხვდება პოკოს ულამაზესი სკინი, უბრალოდ ამ აკაუნტზე ავიღე, ყველა აკაუნტზე აღებული მაქვს და თქვენთვის დავიტანე მთავარ აკაუნტზე, რომ გაჩვენოთ. მოკლედ დიდი ხანია, ძალიან დიდი ხანია, უბრალოდ სასიკვიდეო არ გადამიღია და ეხლა ვაპირებ გადაღებას აი ეს ულამაზესი პოკოს. Time to drop some noise. აუცილებლად. Don't be salty. Take a shower. მოდი ცოტა თამაშის ხმებს ჩავუწევ. ნუ შელიში რატო შემოვედი არ ვიცი. და მოდი გადავიდეთ ჩვენ პოკოზე. პოკო რეირია? აჰა, ეგ ყოფილა. Tagged and bagged. ნუ მოდი ჯერ ანიმაცია გავტესტოთ. გავტესტოთ და შემდეგ გადავიდეთ მე მათზე. მოდი გავტესტოთ სხვადასხვა ტურებზე, მაგრამ რაც უნდა ახალი ბრაულერი ხომ არ არის? გასვლა როგორც ხედავთ ძალიან ლამაზი, მე პირადად მომწონს. ანუ ესეთი სკინები რატო უნდა გვაქვს აზრზე არ ვარ. სუპერი ულამაზესი აქვს. ძალიან ლამაზია ჩემი აზრით, სუპერი ჰაიპერჩარჯი. ეს რა გიჟობაა? ამას უყურეთ, რაღაცა დიდი რაღაცა ადევს თავზე, რაღაცა დიდი ცდები. და სულ ესეთი, სულ ესეთი ვარ. დიდი რაღაცა მადევს თავზე. ვაუ! რა ლამაზი სკინია, ანუ მაღლა ნახეთ, მაგრამ რაღაცა მადევს თავზე. ულამაზესია, მოკლედ ადაპტს არ გამოვიდეთ და გადავიდეთ ჩვენს პირველ მატჩზე. მოდი ვნახოთ, მაგრამ აგერ მიხატია, რომ პოკოზე მაქვს მისია. აგერ მაქვს მიხატია მისია, რომ მაქვს აგერ და მოდი გადავიდეთ პოკოსი თამაშის პირველ მატჩზე და მოდი გავტესტოთ ბრაულ ბოლზე. აი ამ რაღაცაში ვიჯექი, ამ რაღაცას მაჯდა ეს რაღაცა. ნუ ესეთი ლამაზი სკინები ძალიან იშვიათი იქნება, მაგრამ როგორც იცით, თუ იცით, ამოიღეს ყველა ასასინი ბრაულერი. მაგალითად, არც კორდელიუსია, არც ქროუა, არც ედგარია ყველა ასასინი ბრაულერი ამოიღეს. ხოლო ჩვენ გვაქვს მოსაგები თამაშები ასასინის გარეშე. ასასინი იმის გარეშე, აი ნახეთ, აგერ გვერდით აწერია No Assassin და ყველა ასასინი ბრაულერი ამოაკლეს თამაშში და სავარაუდოდ მალევე დააბრუნებენ. იმედია მთელი თამაში არ ამოაკლებენ, მაგრამ წესით არ უნდა ამოაკლონ. ყველა ამ პოკოს სკინით თამაშობს, ეტყობა ყველასაც ხვდა. გავიმატეთ სუპერი, რა იყო სიცოცხლე. მადლობა ჩემია და ამას ხო, ამას გავაფუჭეთ, მეთქი მინდა მეტყვა. მოკლედ, ჩემი აზრით ძალიან ლამაზი სკინია. დამიწერეთ ჩემს გათითაც და თუ მოგეწონათ ეს სკინი. და ასევე დამიწერეთ თქვენი საყვარელი სკინი, რომელია მთელს თამაშში. მე ეს პოკოს სკინი ძალიან მომწონს, მაგრამ ყველაზე მეტად მიყვარს სპაიკის, Dark Lord Spike-ის სკინი. თუ სწორად ვამბობ, არ ვიცი, ძალიან გრძელი და რაღაცნაირი სახელი ქვია Dark Lord Spike და Baby Shark ელპინო, ეს სკინი მომწონს და ელ დრაგო მომწონს კიდევ რამეჯერი. მაგრამ ყველაზე მეტად მომწონს Dark Lord Spike. კოლტ გამეცალე. 23,000-ზე რანაირად ავაღწიე, არ ვიცი. შენი ყოველთვის რაღაც საჩუქრებს გვახვედრებს, ან ნიუში რაღაცა საჩუქრები გვაქვს, ან მოსაგები ხელები გვაქვს, ან რა გვაქვს. ასევე Brawl Stars-ი ძალიან ძვირ ხანია არ გადამიღია და ვაპირებ დავაბრუნო ისე Brawl Stars-ის კონტენტი და კარგი არის თუ არა დამიწერეთ Brawl Stars-ის კონტენტი. ძალიან დიდი ხანია, სადღაც 2-1 წლის წინ გადავიღე ჩემ არხზე Brawl Stars-ი, იმის მერე აღარ გადამიღია. My best wall. რთული პოპოსი თამაში ჩემთვის. მაგრამ ახლავე უნდა დავასრულოთ ყველაფერი და მოვიგოთ ეს ხელი. And flip, flip, spin. Time to drop some doors. არა, არა, ხე. წავაგეთ. Let's jam. Time to drop some noise. Hands off the talent. აბა რა, ერთი წამია დარჩენილი და Time to drop some noise. არა, არა, არა. აა, წავაგეთ მაინც. სუპერი დაარყავს და აა, კოლტმა დაიჭირა. სუპერი მინდა ახლა ყველა ვარიანტი გავხსნა. გთხოვ პოკო, გთხოვ პოკო. ნუ პოკო უბრალოდ ბევრი არ ვიცი როგორია მე მაგალითად პოკოთ ვერ ვთამაშობ. ხოლო მოდი დაგანახებთ ჩემს საყვარელ სკინებს. ამ აკაუნტზე არ მაქვს ელ დრაკო, ხო? არც დარქ სპაიკი, არ ვიცი საიდან ვშავ, მაგრამ ჩემი საყვარელი სკინია. აქ სპაიკი რა არის? ასასინი არ არის? მე ასასინი მეგონა. აბა ვნახოთ რამდენი ბლინგი გვაქვს. 900. ქეი არ გვაქვს? რა დროს მაქვს, აბა რა, წავიდა. მოკლედ ვაპირებ, რომ სპაიკის სკინი ვიყიდო და შემოგთავაზოთ სპაიკით გეიმპლეი. აი ამ სკინის ყიდვას ვაპირებ. და ეს კარეტა სპაიკი რა არის ეს აზრზე არ ვარ და მოდით გადავიდეთ ჩემ პირველ ხელზე. ამ ვიდეოში მოდი სკინებს გავტესტავ. ასევე ჩემ ლამაზი სკინები რაც მაქვს. Recording. გავტესტავ, ეს ლამაზი არ არის ჩემთვის. Remember, peeps, no points for არც ეს second არ არის. place. ამ სპრაუტის სკინსაც გავტესტავ. ვახ, რა მინდოდა აქ, მოდი დუოზე ვითამაშოთ. არა, სოლოზე რა დუოზე. და ამ ბრაულერის გასროლის ეფექტი და ასე შემდეგ ვნახოთ როგორი სუპერი აქვს, როგორი გასროლის ეფექტი აქვს. წესით ეს ბრაულერი ახალი ბრაულერი, ახალი ბრაულერი რა იყო და ახალი სკინია ეს სკინი. ვაუ, რა ლამაზია. ჩემი აზრით ეს ძალიან ლამაზი გასროლის ეფექტია. არაფერი სკინი არ მოყვა? აქეთ ჩესტერია. აქ გეილს გაყევატყრავენ. ახლა მოკლეს გეილი. ვა, ჩესტერ ვინ დამაჭერა იქ და მე ისი ყოფილა. მოდი კიდევ ერთი ხელი ვითამაშოთ სპაიკით. ასევე თუ გინდათ რომ შემოგთავაზოთ კიდევ ერთი Brawl Stars-ის ვიდეო, ოღონდ რამე ბრაულერის აღქაჩვით, მაგალითად რომ ავქაჩო მეისი, რადგან მეისის ვაპირებ, რომ ჩემი პირველი რანკ, კი არა, ჩემი პირველი ბრაულერი უნდა იყოს, რომელიც მეყოლება 1100. მეისი ან კორდელიუსი. აქ ნახეთ რა ლამაზ სკინებს ყავს, ნეტა სუპერი როგორია. ვერ ავავსე სუპერი. ვა, აი აი აი, ვითელოთ. არ ქონდა ცუდი სუპერი. აქ გამოვიყენოთ ჩემი ერთ-ერთი საყვარელი სკინი, აქ ვა, შენ მგონი იქ შევიდა პოკო თქო, აქ რანაირად იყო, მე იქ დავინახე. ხოლო მოკლედ +100. ვიდეო უნდა ჩამეწერა აი ამ რაღაცისთვის, ახალი სკინისთვის, რომელიც ახლა ავიღე, ახალი პოკოს სკინი. და მოდი ვითამაშოთ მეორე ხელის პოკოზე. რატომაც არა? და ეს იყოს მოდი აის ჰოკეი. ჩემი აზრით ეს სკინი არის ძალიან ლამაზი სკინი და მგონი გითხარით, დამიწერეთ ეს სკინი 10-დან რამდენი სიაფი ღირს ამ თემას და ჩემი საყვარელი სკინი მთელს თამაშში. Drop some noise. Hands off the talent. Heart beats here. Let's jam. Time for some glitter and chaos. Stars. Hands off the talent. აიღო სიცოცხლე მინდა უღალი მატებს. Time for some color and chaos. აუ ომში განეწყობა, აი ესე დავაწყებ. Let's jam. ეს რამე გეშინდე ახლა. Yo, chill. Get ready for that beat drop. Time for some color and აქ გარდავარტყი. მოწინააღმდეგეები არ თამაშობენ ცუდად. ცოტა თამაში დავიწყებული მათ რომ იცოდნენ. და ესეთი ბრაულერები ვერ თამაშობს. და უკვე 1-0-ია. ვინც არ იცით, აი სხვა Get ready for that beat drop. You're messing up my vibe. Time to paint the town with sound. You're messing up my მინდა ახლა ავიმატოთ სიცოცხლე და სხვა Drop some noise. Time to paint the town with უნდა იყოს. Let's jam. მოგებული გვაქვს ყველაფერი. ავიმატოთ სიცოცხლე. Hands off the მოდი talent. შევეხებოთ მესამე სკინი. რატომ არა? დავარკვეთ. არა, ძმაო, მაგის არ არის, რადგან Let's no time for one of these. და მოვიგეთ ეს ხელი. წეღან ეკავა მოდით იმეითები შემოვჭრიდნენ. მოკლედ ამით დავასრულოთ ეს ვიდეო. მოიცა აქ ვნახოთ რა შეიძლება. ხოლო ასევე თუ გინდათ შემოგთავაზოთ ჩემი მეორე აკაუნთი. ამ აკაუნთის აქაც ვიდეო დაწერეთ კომენტარებში. მაგრამ კომენტარებში დაწერეთ თუ გინდათ შემოგთავაზოთ რომელიმე ბრაულერის აქაჩის ვიდეო, ხოლო შემდეგი ვიდეო იქნება აი ამ აკაუნთის აქაჩვის ვიდეო. გავხსნით სხვადასხვა ბრაულერებს. და მოკლედ ესე რა, ხან რანკედს ვითამაშებთ, ხან რას ვითამაშებთ და ჯამში ჩემი მიზანი იქნება ავიყვანო ბრაულერი რამდენ თასი მყავს. მოკლედ ბრაულერი არ გვინდა, მოკლედ ავიდე 3000, სადღაც 3000 თასზე. მოკლედ უნდა მოვიმატო 300 თასი და არ ექნება მნიშვნელობა რა ბრაულერებით, თან ბრაულერებს ავქაჩავ. თუ მოგეწონათ ვიდეო და აქამდე უყურებთ, ამ ვიდეოს დალაიქეთ და ჩემი არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ. მადლობა ყურადღებისთვის, ვინც ამ ვიდეოს უყურებთ და კარგად.